So, dear Mercedes, thank you so much for your time, მოგესალმებით, ძვირფასო მერსედეს, დიდი მადლობა, რომ ასე მოკლე დროში შეძლეთ და დაგხვდით Forbes Week-ის ეთერში სტუმრობაზე და საუბარზე. მადლობა, მეც მოხარული ვარ ვისაუბრო თქვენთან. Thank you so much. მადლობთ, მეც მოხარული ვარ ვისაუბრო თქვენთან. გითხარი თუ შეიძლება ჩვენთვის კარგი და მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებასთან მიმართებით, ჩვენ ამ საკითხებთან მიმართებით ველი თქვენგან, რაც შეიძლება მეტ დეტალს. დიახ, მე შემიძლია გამცნოთ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელი საბჭო დღეს შეიკრიბა, რათა საქართველოს საკითხი განეხილა. ამის შესახებ ჩვენ უახლოეს მომავალში პრესრელისეც გავავრცელებთ. დირექტორთა საბჭოს ხდომაზე დამტკიცდა გადაწყვეტილება საქართველოში მიმდინარე პროგრამის მეექვსე მიმოხილვის წარმატებით დასრულებასა და პროგრამის საერთო თანხის გაზრდაზე. ეს ჩვენ შესაძლებლობას მოგცემს უახლოესი დღეების განმავლობაში საქართველოსთვის საბიუჯეტო დახმარების სახით $200 მილიონი გადმოვრიცხოთ, რათა ამ თანხით საქართველოს მთავრობას ხელი შეეწყოს ეკონომიკის მხარდაჭერის პროგრამებსა და ჯანდაცვის სისტემის საჭიროების დაფინანსებაში. Can we consider that იყო საქართველოსთან მიმართებით მათგან დამატებითი კომენტარი ან მოსაზრება გამოთქმული დირექტორთა საბჭოზე ან მისიის მხრიდან იმ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რაც საქართველოში უნდა გადაიდგას? დიახ, ჩვენ სწორედ ამ საკითხებს განვიხილავდით საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან დიალოგში. იმ ფისკალური პაკეტის მოცულობის და დეტალების შესახებ, რომელიც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა წარადგინა. შესაბამისად, დახმარებები შინამეურნეობებისათვის, ასევე დახმარებები ბიზნესებისათვის. მინდა ვთქვა, რომ აღმასრულებელი საბჭო საქართველოს მიმართ საკმაოდ მხარდამჭერია. კარგი სიახლე არის ის, რომ საქართველო შეძლებს მობილიზება გაუკეთოს მნიშვნელოვანი ოდენობის დაფინანსებას დონორებისგან. ჩვენ ამ დახმარების მთლიანი ოდენობის მოცულობის შესახებ ვთქვა, ის დაახლოებით $3.2 მილიარდ იქნება და ამ მთლიან დახმარებასთან მიმართებით სამუშაოები კვლავ გრძელდება და განახლება იქნება მათ შორის ინფორმაციებისა. თუმცა აი ამ დახმარებების გადმორიცხვისთვის აუცილებელი მწვანე შუქი სწორედ სავალუტო ფონდისგან მომდინარეობდა. რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის პანდემიის პერიოდში? ასევე საინტერესოა, რამდენად განსხვავებული იქნება მისიის მონიტორინგის პროცესი. დიახ, მინდა დახმარების იმ მთლიანი მოცულობის შესახებ მოგახსენოთ, რაც თქვენ ახსენეთ. ამ თანხის ნახევარი მიმართულია საჯარო სექტორისაგან, მეორე ნახევარი კი კერძო სექტორისაგან. შესაბამისად, საერთაშორისო დონორები მოახდნენ მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსების მობილიზებას, რაც საქართველოს საბიუჯეტო დახმარების სახით მიეცემა. ჩვენი პროგრამის ჭრილში კი მოახდენთ ხარჯვის მონიტორინგს. ამჟამად, რა თქმა უნდა, პრიორიტეტია ჯანდაცვის სისტემის გაზრდილი დაფინანსება, რათა ინფიცირებულებს შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაეწიოთ და შემცირდეს ეპიდემიის მაჩვენებელი. მეორე ბლოკი კი არის საქართველოს მოსახლეობის სოციალური მხარდაჭერა და იმ ბიზნესების ხელშეწყობა, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდნენ პანდემიით და იმ კაცრი ზომებით, რომლებიც მთავრობის მიერ დაწესებულ შეზღუდვებს უკავშირდება. როგორ მოვახდენთ ამ ყველაფრის მონიტორინგს? ჩვენც და საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაციების სხვადასხვა კუთხით დავაკვირდებით ამას. ასევე მინდა ვთქვა, რომ ეფექტი საქართველოს ეკონომიკაზე იქნება მაოდ დიდი. საქართველოს ეკონომიკური ზრდის მისაღწევად მნიშვნელოვნად არის საგარეო მოთხოვნაზე დამოკიდებული. არის შემცირება ექსპორტში. ასევე ვხედავთ კიდევ უფრო მკვეთრ ვარდნას ტურიზმში და ამ მხრივ მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ამ სფეროს სწრაფი განახლების უზრუნველყოფა, რასაც სწორედ ეკონომიკის სამინისტროც საუბრობს. თუ ხედავთ შესაძლო წინაღობას, რასაც შეუძლია ხელი შეუშალოს საქართველოსთვის თანხის გადმოიცვის პროცესს? ამჟამად თავრობა პარლამენტის წინაშე 2020 წლის განახლებული ბიუჯეტით უნდა წარდგეს და არის თუ არა თქვენს დაფინანსებაში გათვალისწინებული მოთხოვნები საქართველოში მაგალითად კონკრეტული სტრუქტურული რეფორმების განხორციელების თაობაზე? ეს მართლაც კარგი კითხვაა. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ იმას, რომ ფაქტი, რომ ჩვენ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის ფარგლებში მოქმედებთ საქართველოს მთავრობასთან მიმართებით, ნიშნავს იმას, რომ მთავრობა განაგრძობს რეფორმების გატარების პროცესს, რომლებიც პროგრამით არის
არის განსაზღვრული. არის შესაბამისი რეფორმებიც, რომლებიც განსაზღვრულია. მაგალითად, საბანკო სისტემის რეზოლუციის ჩარჩო სისტემის მიღება. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია გადახდის უნარობის საქმეთა წარმოების სისტემის განვითარება. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ფისკალური რისკების ანალიზის სისტემის გაფართოვება, რაც უკანასკნელი 3 წლის განმავლობაშიც პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ იყოს პასუხისმგებლიანი მაკროეკონომიკური პოლიტიკა, რასაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია თვალნათლივაც ვხედავთ. Quick addition to this question. ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით მსურს დამატებითი კითხვა დაგისვათ საქართველოს საზოგადოებასა და ბიზნეს წრეებში. მიმდინარეობს მსჯელობა იმის თაობაზე, რომ 2020 წლის ბიუჯეტით სახელმწიფო უნდა წარდგეს როგორც მაგალითი იმაში, რომ მოხდეს სხვადასხვა ხარჯების შემცირება. თქვენ როგორ ხედავთ 2020 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებს? So, let me start by saying this is a crisis. ჩვენ ვართ იმ გვარ კრიზისში, რომელიც სხვას არ გავს. ეს არ არის ისეთი რამ, რაც წარსულშიც გვინახავს. ის 2008 წლის გლობალური ფინანსური კრიზისაგანაც მნიშვნელოვნად განსხვავდება. ეს არის კრიზისი, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ეკონომიკის რეალურ სექტორებზე, ბიზნესზე, შინამეურნეობებზე, ყველაფერზე. ჩვენ წევრ ქვეყნებს კრიზისების დროს მოუწოდებდით გამოიყენებინათ სრული ამუნიცია იმ შეიარაღებების, რაც მათ არსენალში იყო. საზოგადოებებმა უნდა დანერგონ საკმაოდ მკაცრი შემზღუდავი ნორმები. მოქალაქეებს გარეთ გასვლა თუ სამსახურში წასვლა შეზღუდული აქვთ. ისინი ვეღარ სტუმრობენ მაღაზიებს, რესტორნებს თუ სხვა დაწესებულებებს. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უზრუნველყოფილიყოს სახელმწიფოთა მიერ კომპენსაციები იმ ადამიანებისათვის, რომლებიც დაზარალდნენ, რათა მათ ამ შოკის პირობებში გარკვეული დახმარება მაინც მიიღონ. შესაბამისად, ბიუჯეტის ხარჯვის პრიორიტეტებიც უნდა შეიცვალოს. ჩვენი პროგრამის მიმდინარეობის ფარგლებში ბოლო 3 წლის განმავლობაში პრიორიტეტები იყო ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯების შემცირება და გაზრდილი ინფრასტრუქტურული ხარჯვის მხარდაჭერა, რათა საქართველოს საერთაშორისო ლოგისტიკურ ჰაბად ჩამოყალიბებულიყო. გასულ წელს ჩვენ ვიხილეთ, რომ ბიუჯეტის ინფრასტრუქტურულმა ხარჯებმა რეკორდულ მაჩვენებელს მთლიანი შიდა პროდუქტის 8% მიაღწია. დღეს კი პრიორიტეტი შეცვლილია. ამჟამად პირველი პრიორიტეტია დახმარება გაეწიოთ მათ, ვინც ინფიცირდება. უზრუნველყოფილი იყოს კარანტინის პირობები. შესაბამისად, პრიორიტეტია ჯანდაცვის გაზრდილი ხარჯები. პრიორიტეტი უნდა იყოს, რომ საავადმყოფოები იყოს უზრუნველყოფილი ყველა შესაბამისი მარაგით, რაც ამ პერიოდშია საჭირო. მეორე ელემენტი კი არის მოსახლეობისა და ბიზნესების მხარდაჭერა იმ პერიოდში, როდესაც ქვეყანაში შეზღუდვებია დაწესებული, რომ იმ დროისთვის, როდესაც შოკი მოილევა, მათ განაგრძონ ოპერირება. That the impact on the economy is minimized. Can we talk already or you consider it as შეგიძლიათ თუ არა უკვე საუბარი იმ ახალ რეალობაზე, რომელიც პანდემიის შემდეგ იქნება? As a challenge or chance in a new reality for Georgia after the pandemic. That is ეს ნამდვილად რთული კითხვაა. არის ხალხი, რომელიც ფიქრობს, რომ ჩვენ ახლა პანდემიის მხოლოდ საწყის ეტაპზე ვიმყოფებით. ასევე არის ხალხი, რომლებიც ამბობენ, რომ ის მალე დამთავრდება. არის მნიშვნელოვანი გაურკვევლობა, თუ რა იქნება ამ შოკის ხანგრძლივობა და მისი ეფექტი არა მხოლოდ საქართველოზე, არამედ ნებისმიერ ქვეყანაზე. ასევე არის კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი შეიძლება იყოს მსოფლიო პანდემიის შემდეგ. იქნებ ჩვენ მის შემდეგ აღარ ვიყოთ ისე სოციალიზებული, როგორც აქამდე ვიყავით. ეს ყველაფერი არ ვიცით, მხოლოდ რო გვიჩვენებს ამას. შვედეთის მაგალითზე ვნახეთ, რომ სოციალური ინტერაქცია შესაძლოა არ ზრდის მნიშვნელოვნად ვირუსის გავრცელების ალბათობას. ჩინეთში კი ვიხილეთ, რომ ძალიან სწრაფი აღდგენაა ეკონომიკის. მე ვფიქრობ, რომ იქნება ახალი შესაძლებლობებიც საქართველოსთვის. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს ეპიდემიის გავრცელების შეჩერებისათვის და სიკვდილიანობის მაჩვენებლის მინიმიზებისათვის მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია. ეს ინვესტორებისათვის შეიძლება იყოს დამარწმუნებელი ფაქტორი, რომ ჯანდაცვის სისტემა და მისი ინსტიტუტების მოწყობა არის მყარი. საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები ჩინეთთან და ევროკავშირთან. შესაძლოა მომავალში ჩვენ ვიხილოთ საერთაშორისო წარმოების სიმძლავრეების რეალოკაცია და ამხრივ შესაძლოა საქართველოს გარკვეული ინვესტიციებიც მიიღოს. ეს არის ის საკითხები, რომლის შესახებაც მთავრობის წარმომადგენლები უნდა ფიქრობდნენ, რადგან შოკის გარდა იქნება შესაძლებლობებიც. მეორე მხრივ კი ტურიზმის მიმართულებას სირთულეები ექნება. შესაძლოა ეს იყოს
იმის ბიძგი, რომ ეკონომიკაში მოხდეს მეტი დივერსიფიკაცია და ტურიზმი მართლა დარჩეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან დარგად, თუმცა მოხდეს მეტი დივერსიფიკაციის შექმნა ყველა სექტორს შორის. IMF is considered as a ქალბატონო მერსედეს საერთაშორისო სავალუტო ფონდი დღეს სოფლიო ქვეყნების მხრიდან ყველაზე მოთხოვნადი ადრესატია. 92 ქვეყანაზე მეტმა მოითხოვა მათი წარმოშობილი სხვადასხვა სახის სტრუქტურული დანაკარგების დაფარვა, რომ მოხდეს სავალუტო ფონდის მიერ. ჩვენ ყველამ ვიცით, რამდენად რთულია ის ამოცანა, რომელიც დგას სავალუტო ფონდის წინაშე. ამას წინათ და რამდენჯერმეც მოუსმინეთ მართულ დირექტორს, ქალბატონამ გეორგიევამ განაცხადა, რომ 1 ტრილიონის მოცულობის დახმარება არის მოლაპარაკებების სხვადასხვა ეტაპზე. არის თუ არა ყველაზე მოწყვლადი ქვეყნების მიმართ დახმარება ამჟამად კიდევ განხილვების პროცესში და მათ შორის არიან თუ არა ქვეყნები, რომლებიც ჩინეთის მიერ გადადგმული ნაბიჯების მსგავსად მიდიან წინ? დიახ, როგორც თქვენ თქვით, დღესდღეობით ჩვენ საკმაოდ მოთხოვნადი ვართ. მთელი ქვეყანა მოგმართავს გადაუდებელი დაფინანსების გამოყოფის თხოვნით. ამ შოკის ბუნებიდან გამომდინარე საკმაოდ მნიშვნელოვანი ზეწოლა ხდება მსოფლიოს ეკონომიკაზე. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ამ მოთხოვნებს მაქსიმალური სიჩქარით განვიხილავთ. ამ დროისთვის უკვე დამტკიცებული გვაქვს 9 მილიარდი დოლარის დაფინანსება იმ ქვეყნებისათვის, რომელთაც სახსრები ესაჭიროებათ. დაფინანსების უმეტესობა ეკონომიკურად მოწყვლადი ქვეყნებისათვის გაიცა. ეს ტრილიონი დოლარი, რომელიც თქვენ ახსენეთ, არის ფონდის შესაძლებლობა მოახდინოს დაფინანსება. ჩვენ ამ დახმარების მობილიზებას მაქსიმალური სიჩქარით ვცდილობთ. მინდა ვთქვა, რომ საქართველოსთან მიმართებით ის ფაქტი, რომ გვაქვს მიმდინარე პროგრამა და მთავრობამ დაფინანსება ამ პროგრამის გაფართოების გზით მოითხოვა, იყო განმაპირობებელი ფაქტორი იმისა, რომ შედარებით ჩქარა მიღებულიყო გადაწყვეტილება. გასული 3 წლის განმავლობაში ამ პროგრამის შესრულების კარგი მაჩვენებელი, ასევე დიალოგი, რომელიც ჰქონდა მთავრობასთან და სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორებთან და კერძო სექტორის წარმომადგენლებთან დაგვეხმარა იმაში, რომ ამ დაფინანსების მობილიზება შედარებით ჩქარა მოგვეხდინა. ჩემი ბოლო შეკითხვა საქართველოს ვალის მაჩვენებელს ეხება. ცხადი არ არის გასაკვირი ამ დროს მსოფლიოში ვალის მაჩვენებლის ზრდა. ჩვენ რამდენიმე დღის წინ ფინანსთა მინისტრი ხტუმრობდა, მისი შეფასებით ვალის მაჩვენებელი დაახლოებით 60%-იან ნიშნულთან მივა. მიჩნევთ თუ არა ვალის ამ მაჩვენებელს საქართველოსთვის გამოწვევა? ცხადია არიან ქვეყნები, რომელთა ვალის მოცულობა სპლიანიში და პროდუქტის 100%-საც აჭარბებს, მაგრამ საქართველოს ეკონომიკის თავისებურებების გათვალისწინებით რამდენად უსაფრთხოთ ვართ ამ ხრივ? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ საქართველოში, ჩვენ საქართველოსთან მიმართ ჩვენი ურთიერთობა გავაფართოვეთ. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი არის ის, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენი სახელმწიფოს ვალი არის მდგრადი. სხვა შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან რთული იქნებოდა ახალი ვალის გამოყოფაზე მიგვეღო გადაწყვეტილება. ვალთან მიმართებით ჩვენ მიერ გაკეთებული ანალიზი გამოქვეყნდება და ამ ანგარიშს თქვენ იხილავთ. ის მომდევნო ორ შაბათს ან სამ შაბათს გამოქვეყნდება. ჩვენ ვთვლით, რომ არის ფისკალური სივრცე იმისთვის, რათა მოხდეს ამ ვალდებულებების ფინანსების ფორმირება, რომ ქვეყანას ჰქონდეს შესაძლებლობა მიიღოს გადაწყვეტილება ამ რთულ ვითარებაში, მოახდინოს ეკონომიკის გადაუდებელი დაფინანსება და ფისკალური პასუხი გაეცეს იმ საჭიროებებს, რაც ეკონომიკას და მთლიანად საზოგადოებას აქვს, ხოლო იმავდროულად ვალი შენარჩუნდეს მდგრად დონეზე, რომ როდესაც შოკი გადაივლის, სახელმწიფო დარჩება ერთგული ფისკალური დისციპლინის პოლიტიკის მიმართ. დიახ, ვალის ნიშნული 60%-ამდე გაიზრდება, თუმცა ის შემდგომში საშუალოვადიან პერიოდში კიდევ შემცირდება. Well again thank you so much for your time. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა ამ ინტერვიუსთვის და ჩვენთვის განახლებული ინფორმაციის მოწოდებისთვის. Thank you again. Thank you Georgi. მადლობა გიორგი. ჩემთვისაც სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. გისურვებთ უსაფრთხო ყოფნას თბილისში. თქვენც ასევე. Thank you.